Alter. Ich mach's wieder zu ihr. Hören Sie ja. Moklet, აღმოჩნდით გოდერძის გზაზე. გოდერძის უღელტეხილი არის ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი ფრირაიზის ასრიალოთ და ჩვენს გადავწყვიტეთ რომ უგეხერხებინა და წამოსულიყავით ორი დღით. შესაბამისად, წამოვედით დილის 5-ზე და ეხლა ვართ გზად, სადაც დაგხვდება თოვლმავალი და მანამდე კი არის ესეთი სიტუაცია გზაზე. ანუ გზა არის. და რა დაგჩერდით? Убрало диди тоули это. Это? О, это я. One try, Jake. Zasrat შეეხება არის ესეთი. დადებული გიორგი წავიდა თოვლის გადასაწმენდად, რასთავარია ხელები. რა ყველა მიიღებ რა. ვიდა. თამდე გადაგეღო ბიჭო. თოვლი არის ძალიან დიდი. ანუ იმ დონემდე არის რომ მანქანის ბამპერი დაფარა და სენსორს ედება წინ და სენსორსაც აწრიპინებს. ესენი რა ჩუმად არიან. Pow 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 pow. მოკლედ გადმოვალა გეთ ყველაფერი კესბორერში, რადგან გაგვეჭედა მანქანა საბოლოოდ რამდენიმეჯერ გამოცოცხლების და გავლის შემდეგ, შესაბამისად გადავდივართ კესბორერში და მანქანას ჩამოვაკითხავთ რამდენიმე დავით გესახვალ. დაახლოებით 1 საათიანი გზა გვაქვს ესე გასავლელი. გოგოები კაბინაში არიან და ჩვენ რა თქმა უნდა გარეთ. განსრულდა ესე ამბავი. ჩამოვედი. როგორც იქნა პირველად ჩამოვედი გოდერძის ფრირაიდი. ცოტა ხალხი და დასარევი იდეალური ბუნება. ეს არის აქაურობის რაღაცა ის პლუსები, რაც შეიძლება რომ ვა რაღაც სხვა კურორტებთან შედარებით. წავედით ფრირაიდზე და ახლა შეგახედებთ რა მაგარი ხედი გვაქვს ნომბრიდან. წავედი.
იქნება ვეროზ. Okay, go. და მოკლედ ესე დამთავრდა ჩვენი ამბავი. ამოვედით, ჩამოვლაგდით. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ უყურეთ ჩემს ვიდეოს. მადლობა subscribe-ისთვის, like-ისთვის, გაზიარებისთვის და ასე შემდეგ. წარმატებები და დროებით შევხვდებით ძალიან მალე.